მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. თქვენ წინაშია ლენორმანი. და დღეს მინდა შემოგთავაზოთ თემატური ასეთი გაშლა, ასეთ საკითხზე. რა გელით თქვენ საყვარელ ადამიანთან? ნახოთ აბა, რა პასუხი აქვს თქვენთვის ლენორმანს? რა გელით საყვარელ ადამიანთან? ზოგადად აბა ნახოთ, შევეკითხოთ ლენორმანს, როგორ ხედავს ამ თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს? როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვიღაცისთვის იშლება ახლა ეს ლენორმანი, შეიძლება ის ვიღაცა თქვენ იყოთ. ამიტომ დარჩით, მომისმინეთ, მიყურეთ და ვნახოთ აბა თქვენთვის რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს. პირველი ვარიანტისთვის რა გელით თქვენ საყვარელ ადამიანთან? ზოგადად, მოდით, ზოგადად როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ლენორმანი? ზოგადად როგორ ხედავს? ეს არის ბედნიერებაში მყოფი ადამიანის არკანი, ინფორმაცია, მისი ფიქრები. და იცით როგორი არკანია, რომ ის ხედავს მარტო იმას, რისი დანახვაც უნდა. დღევანდელი დღის ინფორმაცია. ნახოთ აბა. დღეს როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობას? აი ეს გვაჩვენა ლენორმანმა. ეხლა მე მაინტერესებს როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს როგორ ხედავთ? ორაკული, უფრო სწორად, თქვენ წინაშია ორაკული. როგორ ხედავთ ლენორმანის ორაკული თქვენ ორს? ნახოთ, როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს. პირველი ვარიანტისთვის. ახალი დამიკრული იყო ერთმანეთ. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენ ორს? როგორ ხედავთ? აქ ჩანს ასეთი ურთიერთობა, ძალიან დიპლომატიური. შეიძლება თქვენც და ისიც იყენებს აი აქ რაღაც ისეთ დიპლომატიურ ურთიერთობას. ორივე უფრთხილდებით ამ ურთიერთობას. არც ერთს არ გინდათ ერთმანეთის დაკარგვა. და რა თქმა უნდა, ჩანს გრძნობებიც თქვენ შორის. შემდეგ, მეორე შეკითხვა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ? აბა ვნახოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ის სავსეა თავისი გრძნობებით თქვენს მიმართ, ბევრს ფიქრობს, მაგრამ არის რაღაც პრობლემა, რომელიც, ეს არის ბარიერი, ეს არის რაღაცა ინფორმაცია, ეს არის რაღაცა არსებული თქვენს შორის, თქვენს ცხოვრებაში, შეიძლება მის ცხოვრებაში, რომელიც ვერ ახდენს აი ამ პრობლემის გადალახვას, შეიძლება დაოჯახებულია. მოკლედ რაღაცა უშლის ხელს იმისათვის, რომ თქვენთან იყოს სრულ ბედნიერებაში. შემდეგ, მისი ინტერესი თქვენს მიმართ, ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი.
მისი ინტერესი თქვენს მიმართ. ვიღაცასთან აქვს საუბარი თქვენზე, შეიძლება ეს ძალიან კარგი მეგობარი იყოს, შეიძლება თავისი დედა იყოს მშობელი, მოკლედ ვიღაცასთან საუბრობს თქვენზე. შემდეგ შეგითხვა, მისი სურვილი ამ ურთიერთობაში, დარჩენის სურვილი, აბა ვნახოთ, მისი ამ ურთიერთობაში დარჩენის სურვილი, ვნახოთ. ეს მისთვის არის სამყაროს გამოცდა, სამყაროს გაკვეთილი და კარმული კარტი ამოვიდა. ცდის სიტუაცია, მისი გამოცდა, როგორ ჩააბარებს ამ გამოცდას ეს პიროვნება. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ დიდ განსაცდელებშია ეს პიროვნება, აი ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. ჩანს მისი ცრემლი, გრძნობები თქვენს მიმართ. რასაც უჭირს აი ამ გრძნობების დაძლევა და უჭირს ამ გრძნობების დათრგუნვა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის მისი დღის წესრიგი, რას აი მის დღის წესრიგს არღვევს აი ეს პრობლემა, თქვენთან დაულაგებელი ურთიერთობა. როგორც უნდა თქვენთან ის ურთიერთობა არ აქვს. როგორ ხედავს ტარო მის ფარულ ფიქრებს ამ ურთიერთობაში? აბა ვნახოთ, თუ აქვს მას ფარული ფიქრები, რას თქვენ არ იცით. თუ არის მისი ფარული ფიქრები, რას თქვენ არ იცით. არის ფარული ფიქრები, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ თქვენს მიმართ სიყვარული, თქვენს მიმართ ინტერესი და სოციალური ქსელებიდან მისი აქტიური მიმოწერა თქვენთან. აი ეს არის, თუ ჩაითვლება ეს მის ფარულ ფიქრებად, ნუ თქვენ თვითონ განსაჯეთ. მოდით ეხლა რას გირჩევთ ლენორმანი თქვენ ამ ურთიერთობაში, რას გირჩევთ? რას გირჩევთ, შემოკარგო, რა თქმა უნდა გირჩევთ. სიმშვიდისკენ მოგიწოდებთ, სიყვარულისკენ და ამავე დროს იცით რა არის ასეთი გაფრთხილება, რომ თუ თქვენ შეამჩნევთ, რომ ეს ადამიანი არის განცდებში და ვერაფერს ვერ აკეთებს, ხო, ამ ურთიერთობის გასაუმჯობესებლად და ის ვერ ტოვებს, დაუშვათ, შეიძლება ის დაოჯახებული იყოს და დაუშვათ, ის თუ ვერ ტოვებს თავის ოჯახს თქვენი გულისთვის და მე გეტყოდით მაგალითად, რომ ოჯახს ნუ დაანგრევინებთ ამ პიროვნებას და ჯობსო თქვენ თვითონ გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან. ეს არის პრობლემა იმისი, რომ ეს პიროვნება თქვენთან ვერ არის ისე თავისუფლად, როგორც უნდა მას მთელი გული და სულით. ეს არის მისი პირადი რაღაცა, ის სივრცე და ეს სივრცე, როგორც ვხედავ, ეს არის მისი ოჯახი. თქვენ გაქვთ ურთიერთობა დაოჯახებულ მამაკაცთან. სამწუხაროდ მისი გრძნობები ჩანს თქვენს მიმართ. ეს არის ძალიან ძლიერი გრძნობები. თქვენ თუ არ გინდათ, რომ ეს მამაკაცი იყოს ამ გრძნობებში და თუ თქვენ გინდათ, რომ განთავისუფლდეს ამ გრძნობებიდან და დაუბრუნდეს თავის ოჯახს, მაშინ გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან. აი ეს ინფორმაცია. გზების გაყოფა. თქვენ გირჩევთ ტარო აი ამას. და რამდენ ხანში მოხდება ეს? მოხდება სავარაუდოდ მომავალ წელს დიდი ალბათობით. აი ეს თქვენი დაშორება კი არა, შეიძლება დაშორდეთ, მაგრამ კარგად დაშორდებით, კარგი ურთიერთობით დაშორდებით, გესმით? და ამ ურთიერთობაში მოდით აბა შევეკითხოთ ახლა, პერსპექტივა თუ არის თქვენი დაოჯახების? არა, თქვენი დაოჯახების პერსპექტივა არ არის. არ არის შემოკარგო. ამ მამაკაც თავისი გზა აქვს,
გესმით, შეიგნეთ ეს ძალიან გთხოვთ. თავისი გზა აქვს, თავისი ოჯახი აქვს, თავისი ბუდი აქვს და ამიტომ სასურველია. Ну, მოხდა ესე რომ შეგიყვარდათ ერთმანეთი. ეს არ უნდა მომხდარიყო, მაგრამ მოხდა. Თქვენ არც პირველი ხართ, არც ბოლო, ვისაც ესეთი რამე ემართება. Да, амитом жопс, რომ მას ну ჩააგდებთ აი ასეთ გამოუვალ მდგომარეობაში. მას უნდა თქვენთან ყოფნა, თან ოჯახის დაنگრევაც არ უნდა და ამიტომ გირჩევთ ტარო, რომ თქვენ გამოიჩინოთ სიბრძნე, მეტი გვაგონება და გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან. აი ეს არის რჩევა. ეს იყო პირველი ვარიანტი. ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რაგელით თქვენს საყვარელ ადამიანთან. აბა ვნახოთ მეორე ვარიანტი, რას გვეტყვის. მეორე ვარიანტი. კიდევ შეგახსენებთ, რომ ეს გაშლა არის ვიღაცისთვის, ვინც მისმენს, არ არის აუცილებელი, რომ ყველაზე რეზონირდეს. რამდენადაც არის საჯარო გაშლა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, თუ პირველი ვარიანტი არ რეზონირებს და მეორე ვარიანტი რეზონირდება. თუ მეორე ვარიანტი არ რეზონირდება, მაშინ ეს თქვენი არ არის ეს ვიდეო და გადადით სხვა ვიდეოზე. ესე იგი, რა გელით თქვენს საყვარელ ადამიანთან? პირველი შეკითხვა. როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს? როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს? ურთიერთობა, სადაც რომელიღაცა მხარე, რომელიღაცა არ არის გულწრფელი. რომელიღაც არ არის გულწრფელი, ჩაგეტილია საკმაოდ, მისგან ინფორმაცია მაინცამაინც არ მოდის. და თუ ჩვენ ჩავოკვირდებით, ნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება აი აქ. აქ. ამ ადამიანის სურვილი რომ მოიჩქარის ამ პიროვნებისგან რაღაცა ინფორმაცია, მოდით ნახოთ რა სახის ინფორმაცია ეს. რა სახის ინფორმაცია? ინფორმაცია, რომელიც შეგატყობინებთ, რომ ადამიანს აი ამ პიროვნებას უნდა თქვენი ცხოვრებიდან გასვლა. ვნახოთ ახლა თქვენი, ესე იგი, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, აბა ვნახოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ მეორე ვარიანტია. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები შემოკარგო. შეიძლება ითქვას, რომ ეს ურთიერთობა თავდება თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ იწყება ძალიან კარგი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში, მინდა გითხრა და მინდა გაგახაროთ. ეს თუ არ დამთავრდა, ისე ახალი არ შემოვა, გესმით? ამის დამთავრება და ახალის იწყება, ძალიან კარგი პერიოდი. რაღაცა სიახლეების, ნახეთ როგორი. როგორი სიახლეების პერიოდი იწყება, ნახეთ მარტო. როგორი ენერგეტიკა, როგორი ბედნიერება. პირდაპირ გასაღები, გასაღებს არგებთ ბედნიერებას და იხსნება გზა წინსვლისაკენ. ჩანს თქვენ წარმოიდგინეთ პარტნიორი, მამაკაცი ვნახოთ, სოციალური ქსელებიდან, საზოგადოებიდან ჩანს, რომელიც დაგეხმარებათ აი ამ ტკივნეული, აი ამ ურთიერთობის გადალახვაში. თქვენ ეს პიროვნება დაგავიწყებთ აი ამ ტკივნეულ წინა ურთიერთობას, იმ წინა პარტნიორთან. ისე რომ თქვენ იტყვით, რომ ღმერთო, სად ვიყავი აქამდე, რატომ ამდენ ხანს არ გამოჩნდა ეს ადამიანი? მოდით ნახოთ ეს პიროვნება როგორ იქნება თქვენთან. მისი ინტერესი თქვენს მიმართ, არა, მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ აბა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ არის აი ასეთი, ბედნიერად გრძნობს თავს და ერთგულად თქვენი ერთგული იქნება ეს პიროვნება. შემდეგი შეკითხვა. მისი ინტერესი, ისა მისი ინტერესი, დიახ, მისი ინტერესი თქვენს მიმართ, ნახოთ აბა.
მისი ინტერესი თქვენს მიმართ არის ძალიან დიდი. შემოკარგო ძალიან დიდი და იმდენად დიდი და ისე ანერვიულებს, იცით რა ანერვიულებს? ანერვიულებს რაღაც ამ ურთიერთობაში, რომ აბა ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ როგორ ექცევით? ჩაკეტილი ხართ თქვენ? თქვენ კიდევ მოგცდებთ ეს რაღაცა პირველი, აი ამ გასული ურთიერთობის რაღაც უარყოფითი განწყობა და ის გრძნობები კიდევ მოგყვებათ? იმ დროს, როცა აი ეს პიროვნება ბევრად უფრო უკეთესია აი ამ წინა პიროვნებაზე. მოდით ახლა მე არ დამიმთავრებია. როგორ ხედავს ტარო აი ამ ახალი პიროვნების ფიქრებს, ამ პიროვნების ინტერესს თქვენს მიმართ? რაც უნდა იცოდეთ და რაც არიცით, როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნების ფარულ ფიქრებს ამ ურთიერთობის მიმართ? რაც უნდა იცოდეთ და არიცით? აბა ვნახოთ როგორ ხედავს. ეს ადამიანი ფიქრობს თქვენთან ურთიერთობაზე, შეიძლება ითქვას, აი სერიოზული განზრახვა აქვს თქვენთან, დაოჯახებაზე ფიქრობს, შემოკარგო და თქვენ ამას ვერ ხვდებით. რატომ არ გინდათ, რომ თლიანად დაინტერესდეთ ამ პიროვნებით და რატომ არ გინდათ, რომ დაანებოთ იმას წარსულში? რატომ რჩებით იმ პიროვნებასთან? რატომ არ უშვებთ ამ პიროვნებას თქვენ წარსულში? დამთავრდა უკვე ეს ურთიერთობა, შემოკარგო, დამთავრდა. იწყება ახალი ურთიერთობა, დაიწყო უკვე და ეს პიროვნება ბევრად უფრო ჯობია იმას. ეს პიროვნება თქვენზე სერიოზულად ფიქრობს. ეს არის მეორე ვარიანტი და ვიღაცაზე აუცილებლად რეზონირდება. ეს არის ჯანმრთელი ურთიერთობა, ჯანმრთელი საღი ურთიერთობა. და თქვენ კი გჭირდებათ ფსიქოლოგიური დახმარება, რომ რამენაირად დააღწიოთ თავი აი ამ წინა პარტნიორს. ეს ძალიან გიშლით ხელს თქვენ, რომ დაამყაროთ კარგი ურთიერთობა, ურთიერთგაგება ამ ახალ პიროვნებასთან. ძალიან გიშლით ხელს წინა პარტნიორი. შეიძლება ითქვას, რომ იმდენად გიშლით ხელს, რომ რაღაც საშიშროების ქვეშ არის აი ეს ურთიერთობა, არ დაკარგოთ ეს ძვირფასი ადამიანი. მოდით ვნახოთ ახლა. დიდ ლენორმანს ვკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. მეორე ვარიანტისთვის, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? აი ასე ხედავს, შემოკარგო. შეიძლება ითქვას, ეს არის სამყარო საჩუქარი, ეს პიროვნება. მეორე პიროვნებაზე ვსაუბრო, პირველი არა. პირველი გაუშვით წარსულში, თქვენთვის უმჯობესია და დაყარეთ გული აი ამ მეორე პიროვნებაზე მთელი გულით. ეს არის სამყარო საჩუქარი, ნამდვილად გეუნებით. აი რას გირჩევთ ტარო, ვნახოთ აბა. აი ნახეთ, ამ ადამიანთან თქვენ ველოდებათ გზა, რომელიც მიგიყვანთ ბედნიერებამდე. ბედნიერება იმალება აი ამ ურთიერთობაში, რომელსაც თქვენ ჯერ ვერ ხვდებით, კიდევ ვერაცნობიერებთ. შეგიძლია დასკრინოთ ეს არგანი და შეინახოთ. ეს პირდაპირ არის პროგრამა, ინფორმაცია, რომელიც იმუშავებს აი ამ ურთიერთობის უფრო მეტად, რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში და გააცნობიეროთ, თუ ვისთან და რასთან გაქვთ საქმე.
აი ეს იყო ჩემო კარგებო ორი ვარიანტი თქვენთვის. და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რა გელით თქვენ საყვარელ ადამიანთან? დავსვით ასეთი შეკითხვები. როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორს? მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი ინტერესი თქვენს მიმართ, მისი ამ ურთიერთობაში დარჩენის სურვილი, როგორ ხედავს ტარო მის ფარულ ფიქრებს ამ ურთიერთობის მიმართ და რას გირჩევთ ტარო. ეს დაგვაოცოთ, მგონი ხო, მისი ინტერესი თქვენს ამ ურთიერთობაში დარჩენის სურვილი დაგვაოცოთ. მისი გრძნობები ამოვიდა ყველანაირად. ძალიან კარგი, ძალიან ერთგული და ვნახოთ, აბა მისი ამ ურთიერთობაში დარჩენის სურვილი ნახოთ. აი ნახეთ. მისი ამ ურთიერთობაში დარჩენის სურვილი. ჩემო კარგო, ნახეთ როგორია. ბედნიერება. ამ ადამიანს უნდა თქვენთან ერთად ცხოვრება და ბედნიერება მეტი რა ქნას. ეს თქვენ უნდა დაინახოთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა. და ლაიქეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის, ჩემო კარგებო. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს ასეთი გაშლები და პირდაპირი ჩართვები. შეგახსენეთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს. თუმცა ყველაფერი წერია ვიდეოს ქვემოთ, ისედაც Facebook-ი, WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი. შეგიძლიათ ამ აპლიკაციებში მომწეროთ, დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი თქვენსავე შედგენილ შეკითხვებზე. თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ კონკრეტულ პასუხებს. საუბარი გრძელდება იმის მიხედვით, თუ რამდენი შეკითხვა გექნებათ. ასეთი მომსახურება არის ფასიანი, რაზედაც მოგახსენებთ პირადად, როცა დამეკონტაქტებით. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, წარმატება და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.